ოპოზიციის კიდევ ერთი ნაწილი კი მერობის საერთო კანდიდატის გამოსავლენად ჩიდა კონსულტაციებს. მართავს დღეს ოზარ სუბარი და ლევან გაჩიჩილაძე ნინო ბურჯანაძე შეხვდებიან. ალიანსის საქართველოს თანათავმჯდომარედ და მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის ლიდერი შეცდებიან გაარკვიონ თუ არჩევნებში მონაწილე რომელ პოლიტიკურ ლიდერს უჭერს მხარს პარლამენტის ექვს თავმჯდომარე. სუბარი და გაჩიჩილაძე ფიქრობენ, რომ გამარჯვების ფორმულა არის ერთიანობა. გაერთიანების ინიციატორებმა კონსულტაციები უკვე გამართეს მრეწველებთან და ეროვნულ საბჭოსთან, რომლებიც ერთობის შემთხვევაში საერთო კანდიდატებზე შეთანხმების მზად ყოფნას გამოთქვამენ.